ფაქტმეტრი ბეჭდურ მედიაში ახალი გაზეთი გაჩნდა. სამწერელი ონლაინ გამოცემა იმ მომხმარებლებისთვის დაიბეჭდება, ვისაც ინტერნეტთან წვდომა არ აქვს. გამოცემაში ძირითადად სხვადასხვა რანგის პოლიტიკოსების მიერ გაკეთებული განცხადებების ანალიზია განთავსებული. კერძოდ, დეტალურად ახსნილი, როდის და სად გაკეთდა განცხადება, როდის იცრუა ავტორმა და რა შეესაბამება სინამდვილეს. გამოცემის თანამშრომლები თემებს ანალიტიკოსებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების დახმარებით აანალიზებენ. დღეს ფაქტმეტრის მეორე ნომერი გამოიცა, იგი ყოველ ორ შაბათს 1500 ცალიანი ტირაჟით გამოვა. გაზეთის შეძენა ჯერჯერობით მხოლოდ მემედ აბაშიძისა და დემეტრე თავდადებულის ქუჩების კვეთაში არსებულ საგაზეთო ჯიხურშია შესაძლებელი. 16 გვარდიან გაზეთ საქართველოს რეფორმების ასოციაცია დონორების დახმარებით გამოსცემს. ჩვენი მუშაობის თემა იქნება ბუნებრივია გადავამოწმოთ პოლიტიკოსები რამდენად სიმართლეს ან რამდენად ტყუილს ამბობენ ხოლმე. განცხადების შინაარსიდან გამომდინარე, თუ ეს ეხება ფინანსებს, მაგალითად ვიყენებთ საქართველოს ბიუჯეტს, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის რესპუბლიკურ ბიუჯეტს, შეიძლება იყოს თვითმმართველობების ბიუჯეტის გამოყენება, ამავდროულად თუ ფინანსებზეა, შეიძლება იყოს მსოფლიო ბანკი, საავალუტო ფონდი და ასე შემდეგ. სხვა საკითხებზე, თუ ეს არის სამართლებრივი საკითხები, უშუალოდ კანონმდებლობას ვეყრნობით, ვეყრნობით საერთაშორისო პრეცედენტებს და ამავდროულად ჩვენი იურისტები და საქართველოს ავტორიტეტული არასამთავრობო ორგანიზაციების იურისტები, მათ შორის საერთაშორისო გამჭვირვალეობა მაგალითად, გვეხმარებიან. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგია, რომ ფაქტმეტრი და ფაქტჩეკი გააქტიურდა რეგიონში, იმიტომ რომ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები წინ, როგორც უმაღლეს საბჭოს, ასევე პარლამენტის და ასე დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება თითოეული პოლიტიკოსის საჯარო განცხადებას, რომელიც რაღაც კონკრეტულ დაპირებაზეა მიბმული ან რაღაც კონკრეტულ ფაქტზე, რომლის შესაძლო ინტერპრეტაციასთან შეიძლება ქონდეს საქმე ზუსტად პოლიტიკოსის მხრიდან. ამ ეს რესურსი მისცემს საშუალებას საზოგადოებას გადაამოწმოს ის განცხადებები, რაც კეთდება და შესაბამისად მეტი ინფორმაცია მიიღოს მიმდინარე პროცესებზე და შესაბამისად ეს ყველაფერი იმოქმედებს მის არჩევანზეც ალბათ არჩევნების დროს.